Studiaში შემოგვიერთა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯოლაძე. Მოგესალმებით, ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვართ ჩვენთან სტუდიაში. Პირიქით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მაყურებელს მივესალმები. Ჩავარდა საკითხი, გულისხმობ სახალხო დამცველის არჩევის საკითხს, რა დათმო უმრავლესობამ კონსენსუსისთვის საინტერესოა და იღებთ თუ არა პასუხისმგებლობას მართველი გუნდი, რომ ჩავარდო პროცესი. Ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. Დავიწყებ პასუხისმგებლობით. Პასუხისმგებლობა დგება ნებისმიერი ფორმის, როგორც არ უნდა იყოს, პარადიგმა უცვლელია ყველგან. Პასუხისმგებლობა დგება მაშინ, როდესაც რამე დავაშავეთ. Ახლა მე ვისაუბრებ იმასთან დაკავშირებით, ჩვენ რა დავთმეთ, სხვამ რა დათმო და ამის მიხედვით ნათელი იქნება ჩვენ გვიწევს თუ არა რამაზე პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება. Მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რა დათმო ხელისუფლებამ. Პირველივე დღიდან, 1 სექტემბერს, როდესაც მამუკამ დინარაძემ გააკეთა ბრიფინგი, და პირველად შესთავაზა საზოგადოება სრულიად უნივერსალურად სამართლიანი წესი სახალხო დამცველის არჩევის და იქვე იყო დათქმა გაკეთებული რომ ჩვენ საერთოდ უარს ვიტყოდით ჩვენთვის რეგლამენტით და კანონმდებლობით მონიჭებული უფლებით სარგებლობაზე რომ დაგვესახელებინა ჩვენი კანდიდატი. Ოპოზიცია ამბობს რომ ყავდათ ფავორიტი კანდიდატი. Როგორ გეკადრებათ ეს არის სრულიად კონსპირაციის თეორია. Სრულიად კონსპირაციის თეორია და გულწრფელად რომ გითხრათ, არც ერთი კანდიდატი არ მომაჩნია, არც მე და შეიძლება არც ერთ ჩვენ თანაგუნდელს ისეთად, რომელიც შეიძლება ყოფილიყო იდეალური ჩვენთვის. Ეს არც ერთი მათგანისგან ჩვენ არ ყოფილვართ ჩარეული არც მათ დასახელებაში და არც კონკრეტული მხარდაჭერა. Სხვა შორის იყო მცდელობები, იცით, ახლა ცდილობენ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ცდილობს, რომ აი ეს ხუთი კანდიდატი, რომელზედაც გამოიკვეთა, ასე ვთქვათ, რომ შესაძლებლობა შეთანხმებასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ეს იყო ჩვენი შეთავაზება, ეს ტყუილია. Ეს ტყუილია, იმიტომ რომ იქ იყო მაგალითად საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამ ეგრეთ წოდებული მოკლესიის მიღმა დარჩენილი ადამიანებით შეიძლება იმ მოკლესიაში იყვნენ ადამიანები, რომელსაც მაგალითად თვლით, რომ კატეგორიულად მიუღებელი იყო ხელისუფლებისთვის. Ჩვენ შევთავაზეთ 7 კანდიდატი დაესახელებინა ოპოზიციას, რომელსაც ექნებოდა მინიმუმ 7 წევრის მხარდაჭერა. Და ასეთ შემთხვევაში ამ 7-ეულიდან ჩვენ ავარჩევდით ვინმეს. Ეს არ გააკეთეს. Და სხვა შორის, ეს პროცესი გადაარჩინა უფრო ადრე შეწყვეტისგან და წარუმატებლობისგან ერთ-ერთი ლევან იოსელიანმა, რომელმაც ყველა კანდიდატურა დაასახელა. გახსოვთ თქვენ ეს ამბავი. Თორე თავიდანვე რა ულტიმატუმითაც ჩაერთნენ ამ ამბავში საერთოდ ამ საკითხების გადაწყვეტაში ოპოზიცია, იმ ულტიმატუმით დარჩნენ ბოლო დღემდე. Არც ერთი ნაბიჯი უკან არ გადაუდგა. თქვენ ულტიმატუმზე საუბრობთ ოპოზიციის მხრიდან მართველი გუნდი, თუმცა მაგეთეთ ოპოზიცია თუნდაც თეონა აკუბარდე რამდენიმე წუთის წინ ამბობდა, რომ აქ საუბარი იყო მხოლოდ კომპეტენციის ნაწილში შეკითხვებზე. Არა, ეს როდესაც იმ დარჩენილ ხუთ კანდიდატზე საუბრობთ. Არა, ეს ნახეთ რა შეასახმე. Შეიძლება მიზეზი თეონას შეცდომის იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება მას და არც ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებს დიდად ასე ვიტყვი, თავი არ მოუკლავთ სხვა კანდიდატების მოსმენით. Სამწუხაროდ სამოქალაქო საზოგადოების მხრიდანაც იგივე დამოკიდებულება იყო დაფიქსირებული და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ეს ხო სტრიმებით გადაიცემოდა. მხოლოდ 4-3 კანდიდატთან დაკავშირებით იყო, მაგალითად ესწრებოდა არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვა უფროსთანაც ნაკლებთან, იმიტომ რომ ჯანეზაშვილი თვითონ არ მოსულა და შესაძლოა მათზეც არ ყოფილან. პირველ დღეს რომ იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, იმის შემდეგ აღარ გამოჩენილან. Ახლა რო ვრცელდება განცხადებები, მაგალითად საი ავრცელებს განცხადებას, რომ ისინი აკვირდებოდნენ. რას აკვირდებოდნენ? არ ყოფილან ისინი სხდომებზე. კომიტეტის სხდომებს არ დასწრებიან. არ გაჩენია ცურვილი, რომ სხვა კანდიდატებისთვის კითხვა მაინც დაესვათ. ჩვენ სხვათაშორის ქართულმა ოცნებამ ყველა კანდიდატთან მიმართებაში უკლებლივ სრულად ვისარგებლებ და ყველა კითხვა დავსვით და სრულად ჩვენთვის მონიჭებული დრო გამოვიყენებ. იგივეს ვერ ვიტყვი ოპოზიციაზე. ამიტომ არ დაუსვამთ კითხვები და არ შეუმოწმებიათ, მაგრამ უფრო მთავარი აი სხვა შორის, როდესაც საუბრობენ იმაზე, აი ვინმე შეუძლია მითხრას, რომ კომპეტენციის თვალსაზრისით იურისპრუდენციაში და ადამიანის უფლებების სამართალში, მაგალითად თინათინ ერქვანია, რომელიმე კანდიდატზე ნაკლები იყო ან დემეტრაშვილი. Რომელ კანდიდატზე ნაკლები იყო და ვის ჩამოუვარდებოდა? მაშინ რასთან გვაქვს საქმე, ანუ რა პროცესი მიდის? უუნარობასთან ოპოზიციის, რომ რეალურად მიიღონ საკუთარი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ისინი არიან მძევლები იმ განცხადებისა, იმ ფსევდო ლიბერალური დამოკიდებულებებისა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაასახელეს დამთავრდა აქ. ისინი გაექცნენ მათზე დაკისრებულ მოვალეობას, ვალდებულებას და პასუხისმგებლობას. არ შეარჩიეს კანდიდატურა და ჩვენს მიერ გაკეთებულ შეთავაზებას, ჩვენ ხო იქ ვერ ჩავერეოდით ოპოზიცია რომ დაასახელებდა 7 კანდიდატს. იქ ხომ თავდებოდა ყველაფერი, ჩვენ ხო შეზღუდული ვიქნებოდით ამ 7 კანდიდატურით. ამაზე მეტი სამართლიანი რა უნდა შესთავაზო? Და ამაზე პასუხად ვღებულობთ იმას, რომ ამასაც არაკეთებენ.
Amitom, ak rameze, vinmeze, gadmobraleba, khelisuplebaze, es aris absoluturi tkhuili. Tkhuilebit, svatashoris, ai mteli koriantelli amastan dakavshirebit. Ekha tken nakhet, ro magalitad titkos iqo tsteloba, ro tendentsiuri kitkhvebi ismebao, magalitad Abashidzis da Burjanadzis mimart. Dra ar tendentsiuri, chven amotsanat gvaqs ara imis sherchva, vin ikneba როგორც ბატონი ვაშაძე იძახის მაგალითად ისეთი კანდიდატისა, ვინც არ მოწონს ხელისუფლებას. Ნუ მაგ ლოგიკით მაშინ ჩვენ უნდა ავირჩიოთ სახალხო დამცველად და დავარქოთ რომ მიუკერძოებელია მაგალითად თქვა ლევან ხაბეიშვილი ან ნიკამელია. Ეს ხო აბსურდი იქნება, რა ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებლობისგან დისტანცირება. რასაკვირს უნდა იყოს ნეიტრალური პოლიტიკა. კონდეს თავისი შეხედულებები, მაგრამ ეს არ უნდა იყოს პრიორიტეტული შეხედულება. მისთვის უნდა იყოს მთავარი სხვა რამ პროფესიული მოვალეობების შესრულება. შეიძლება მიდიოდეს არჩევნებზე ხმასაც აძლევდნენ გამკვეთილი Poziția condes, magram, am asta, așa că au fost mnoga muhata, au desnut, unde e fost neutraluri. Rato, mi-mi to rog, unde condes, ce m-am umrčeval sad, schuis am umrčeval sad, ganstarov, mas unde e gulebode, supleba, dam ce odat, sahal, hodam ce odat. Drogor, unde m-am umrčeval, ce m-am umrčeval istus, n-am ex nada, ah, lubit milioane am umrčeval istus, romelic, modis de act, urat, hmasad zleus, cartulot snebas. Rumt, cu en gușin, ki, ana, bașizem, ghico, dat, biodegradire, bati masa, magram, ara ușaus. Modit, medita, იყოს ეს ახალი პოზიცია. Ახლობთ ეს პოზიცია რომ 10 წლის წინ ნათქვამი 10 არა. 10 არა. 1 წელი არ არის გასული. 1 წელი არ არის გასული. Ამიტომ ეს აბსურდია. Ეს ის ტყუილია სხვა შორის. ტყუილები ჩენეგბოა დაჭირდა. Სხვა შორის აი გასაუბრების დროსაც ქალბატონ მანააბაშიძე ვერ გაიხსენა ეს ინციდენტი. Რომ ნათქვამი ქონდა ასეთი რამ და როდესაც სხვა ჩვენეთ ნუ მე აღიქვა და ნუ მე კიდე კომენტარებს აკეთებდა. Საკმაოდ გაჯერებულია მისი გამონათქვამები, მისი შეხედულებები. Nu, ვითხოვდი მაინც აი სიძულვილით ენითაც. Და შემდეგაც, სხვა შორის პროცესის დასრულების შემდეგაც, რაღაც გამოხმაურებები ქონდა. Ეხლა ბატონი გიორგი ბურჯანაძე, სხვასთავი რომ დავანებოთ, ნუ ეხლა სხვა ფაქტორებს და გარემოებებს, მათ შორის იმას, რომ ის მოქმედი სახალხო დამცველის მოადგილეა, კი ფორმალურად არ ეგრძალება, მაგრამ მე მგონი ეს გარკვეული წინაღობა უნდა იყოს, მაგრამ თავი რა არის, ჩვენ რომ მკითხეთ მაგალითად, რომ აი 3 ივლისს ეპატიჟებოდი ადამიანებს აქტიურად Patișebdi, anu, șenki ar cam o hata de poziție, acția ze misulit. Anu, mi-ți schvas, mă uco de bdiro, mă sulit în acția ze. Acția ze romlis mtavari, funcția, ci cu heli suplebis gada ca nebis modhona. Ahla, gușinga, aketa, ganscha de boro, oții unis, acția ze, opnis, gamod, mapate, jargonis, tu izdambrakeso. Tuili, iți zgada sa revad, batul ma Gheorghim, da, aruți micu, iți n-am dulat roma, se treaba să s-a ambos. Poți un nisi zgamu ar copila. Sam iulis. Sam iulis stilit, o utodep sa da mienem smodi takcie zeo. Saga zapholo se siam de rașeit, bașeit soalos, dar am o ludini gapt. Ეს კარგად გასაფიქრებელი პროცესია, უნდა გავაკეთოთ. Აქ სხვათაშორის 12 პუნქტი არ არის მარტო საქმე. Აქ რა თქმა უნდა თავისთავადი მნიშვნელობა აქვს სახალხო დამცველის არჩევას, იმიტომ რომ სახალხო დამცველი კონსტიტუციური დაწესებულებაა, რომელიც ფუნქციონირებდეს უნდა და ფუნქციონირებდეს უნდა გამართულად. Მათ შორის ყველა თავისი დამახასიათებელი ატრიბუტიკით, როგორიც არის თუნდაც ის, რომ უნდა იყოს 6 წლით არჩეული ამ თანამდებობაზე სახალხო დამცველი. Ეს მნიშვნელოვანია. Მათ შორის უფლებადაცვითი საქმიანობის მიმართულება. Ამიტომ ჩვენ შევეცდებით, რომ უფრო მეტად ვიყოთ ორიენტირებული შედეგზე. Გავბედავ და ვიტყვი, ნაკლებად მიამიტები ვიყოთ და მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ მეორებ, რომ უნაკლოდ სამართლიანი ვიფიქრეთ რომ იყო ის შეთავაზება რომელიც გავაკეთეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ ხელისუფლებამ დათმო უფლება რომ მის მიერ შერჩეული კანდიდატი ყოფილიყო განხილვისაგან. Და ამის ნაცვლად მივიღეთ აბსოლუტური დესტრუქციულობა. თუმცა საინტერესო გაზაფხულზე თქვენი კანდიდატი გეყოლებათ თუ არა. Ძნელი სათქმელია, ვნახოთ, ამაზე დაფიქრება გმართებს და შეიძლება ვიფიქროთ ამაზე, მაგრამ რა ვიცი, ძალიან ძნელი იქნება. 90 ხმა როდესაც სჭირდება არჩევას, იქ ჩვენს განკარგულებაში, ასე ვთქვა, თუ შეიძლება ითქვას, არის 90, 93 ხმა. თქვენ ნახეთ, რომ აი 4 კანდიდატმა მიიღო სულ 7 ხმა, ან 7-ზე მეტი, სხვა არც ერთმა. Ეს რას ნიშნავს, იცით, რომ ესე იგი აბაშიძის, ჩანეზაშვილის, რომელიც არ მოვიდა სხვა შორის გასაუბრებაზე, ბურჯანაძის და ნუ იაგო ხვიჩიას გასაგები მიზეზების გამო, თუმცა იაგოზეც ცალკე თემაა კიდე, რომ შეიძლება თუ არა. აი ამ ფონზე, უბრალოდ ასეთი დესტრუქციული დამოკიდებულების ფონზე, როგორ შეიძლება, რომ არ ვიცი, აი თანამშრომლობა და კონსულტაცია წარიმართოს, ცოტა მიჭირს ამის წარმოდგენა, იმიტომ რომ ძალიან რთულად მესახება გულწრფელად გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან იმედიანად ვიყავი ამ დრომდე განწყობილი. Მე არ მეგონა უბრალოდ, რომ ამას იზამდა ოპოზიცია, რომ ჩააგდებდა აი ამ პროცესს და ჩააგდეს მათ.
Atelier ar trebui să-l tau de pe ulice, tau de pe ulice. Ar să-l tau robo sector tan homarge, gmat garcol consultație, candidate pentru cașe. Ar să-l tau robo sector tan, ce în guacus consultație, ubradu tot cu în gulis hopt, ima ar să-l tau robo organizație. Mat șoris, ima ar să-l tau robo eptanat, mim din areopsa, sunt cu în magalitate, acum s-au luat partnerobis. Ceuri, platforma ceuri are și organizație bici maciori, romle bici asahele, dnenim candidate. Și atunci și mai avem să avem partenerul tan asociat de bama, care de tertii sunt candidate, romle bici o candidate, batoni nu gzar cohreiți, deci atunci și atmot cargați armoa cine s-a cutat și este leblui. Rasuțul ne bine simt, le gitrat mai devreme, cargați gasa de bari, homagram. Pactii arome, asetii, amitom, aset kmarom, arasam tarobu, sectorii, ertianat. În dobodam holodim or candidați, s-ar astori. Aba vikit hot magalitati, gui o cohreze, s-ar numărte vașilo, gori, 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 Chiar și mirețar martului procesebi, maciori, incluziu robișada, transparentul robiș, imcharis, xiscatualistine, bitra, cutchitaz, coada periga, aceta, cheli supleba, memgoni, sa sa coi duru, ami martului bit, cheli supleba, snamdule, dar a periacus, da, kidan gaun dinare, armgoni, aroi sa actualuri gahte, sam șim, tvevași, ragața se usrule blobaze sau bari. Ise rogos, nebis mirețar schoapi robasta nu martibaș. Formal urat, magalite zogirt, magalite deoligarchizații, scanon proiecte, icit, cu un rom, teberulam de vermoest, treba, canon proiecte, veneții, comisii, da, scuiz gace, ma, kidan gaun dinare, garpauli, șe sa srulebeli, momaul și valdebule, bidac ceva. Ise rogos, zogirti puncte, ise tiar, omuseț gangru zobadi hasiatiac. Magram tlianoba și unde au tăcut rom, practiculat srul pasovnat, srul pasovnat, cu ala perigaketa sa imesot rom, tormetive recomandații, mi martule bi dres sa cartulu sa cu duri are tkari. Da, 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 Sama că vreau să pot zolz, ai am să câte scămă eu mău răcăli de gând, nu mi-ți comentarii mi-da cauți, nu țin să mă urebels, mi-ți cumit mișnul ovania să acășulistui sășcelis gada vede bici să câte xe, osmane bica grizelte gada de bici troară, risam obs câte de gând. Ki gada de băs rasa pot zolii, acustaratom gada ido dam, congratulări hangrizli obițe, salbat moit xos carga ce pase băs, îmi toal săzri citroi sară, risa câte xe omuzet, ubralut procesi un agai martos, icari uamra risa mău didi. Moțulobis masala da შეიძლება უბრალოდ მოსამართლეს ან მხარეებს ვადა ესაჭიროებოდეთ იმისთვის რომ დოკუმენტებს გაეცნონ ანკიცებულებებით იყვნენ შეერაღებულნი. Ამიტომ ესე აპრიორი რომ მეორე დღეს არ გაგრძელდა ამიტომ გავაკრიტიკოთ სასამართლო ეს არ მგონია. აპრიორი სამართლიანი აპრიორი რომ სამართლიანი იყოს ეს სამსჯელოა თუ არაფერი იყო იქ განსახილველი და თუ უბრალოდ გადაიდო ეს სხვა ამბავია მაგრამ მე არ მგონია რომ ასე იდგეს საკითხი. Რაც შეეხება თვითონ საკითხის შინაარსობრივ მხარეს აქ ერთმანეთისგან აუცილებლად უნდა გავმიჯნოთ ჯანმრთელობის მდგომარეობა და ჰუმანიტარული პრობლემა და მეორე სასჯელის გადავადება. Ორივეზე საჭიროა რა თქმა უნდა მსჯელობა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება უნდა იყოს ისეთი, რომელიც შეუძლებელს ხდის სასჯელის აღსრულებას. Აი ეს უნდა დასაბუთდეს და არა საკუთრივ ჯანმრთელობის მდგომარეობის არადამაკმაყოფილებლობა. Თუ სამედიცინო სერვისი ხელმისაწვდომია უშუალოდ პენიტენციურ სისტემაში და ეს შესაძლებელია ექვემდებარებოდეს მკურნალობას, ასეთ შემთხვევაში მე არ ამგონია რომ რაიმე მიზეზი არსებობდეს ასეთი მოთხოვნის წამოყენებისთვის. Თუმცა ეს სასამართლოს გადასაწყვეტია ჩემი შეფასებაზე მეტად. Თუმცა ევროპარლამენტარების ნაწილის განცხადებებს თუ გავიხსენებთ, რომელიც საკმაოდ მკვეთრი და ხისტი არის, თასე კითხავთ, რატომ ვერ შეძლეთ მაშინ მათი დარწმუნება, რომ მიხეილ სააკაშვილის უფლებები იქნება საავადმყოფოში თუ სასჯელ აღსრულების სისტემაში არის დაცული. Მე არ მგონია რომ ვინმე მკითხვა დასვა და ვერ მიიღო. Უბრალოდ პოლიტიკური მიზანშეწონილობით აფასებენ ადამიანები ამას და სწორედ აქ არის შეცდომა და პოზიციის მცდარობაც ამაში მდგომარეობს. ზედმიწევნით მხოლოდ სამართლებრივი თვალსაზრისით გადასაწყვეტ საკითხებზე სამართლის უზენაესობის პრინციპი არ აძლევს არავის უფლებას რომ პოლიტიკური მიზანშეწონილობა უფრო მაღლა დააყენონ ვიდრე სამართლის უზენაესობის პრინციპია. Სამართალი უნდა აღსრულდეს. Ამ შემთხვევაში იგულისხმება ის რომ კანონიერ ძალაში შესული განაჩენი უნდა აღსრულდეს, რომლითაც დანიშნულია თავისუფლების აღკვეთა. Აქ საუბარია იმაზე, რომ თითქოს და ჰუმანიტარული პრობლემის გამო, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემის გამო, მოხდეს არა ჯანმრთელობის სერვისის მიწოდება, ეს არ არის მათი ამოცანა. Არამედ განთავისუფლება. Სხვა შორის, აქა იქა, მაგალითად, ამას წინათ ბატონ გიორგი ვაშაძე წამოწდა ეს. Მე მგონია, რომ წამოწდა. Განთავისუფლება არის ჩვენი.
განთავისუფლება არისო. Amas ai rogor ar fi, visat arts am odsteba, hol, misini zahiru, uchoici, gada, cu anasam curnalod. Vitomro, misini arabs celuben, samartle brusagit, se da titko samartal, tan conflict ce armodia, namito i zahiru, uchoici, gada, cu anasam ce logic is problema. Logic is problema, optimitor, vinț zrunav, jamptelob, zide jamptelob, aradamak makopile bloba, unda, șețualu, stamak makopile belim, gomareobit. Is rogor ce si itos, jamptelob, spis, jamptelob, suzunul sa copeta, uchilebeli, servise, bismicodebas. Dar uchoici, gada, cu anasam. Tu aradam itra, suinem romeli diagnozia. Romeltan დაკავშირებით მკურნალობა საქართველოში შეუძლებელია და აუცილებელია უცხოეთში ადამიანის გადაყვანა. Ვინმე თქვას და აბსოლუტურად სერიოზულად ამას ყველაფერს განვიხილავ. Იმიტომ ნამდვილად არ არის, აი ნამდვილად არ არის, აი ჩემ პირად დამოკიდებულებასაც გეტყვით და არ მგონია ვინმეს განსხვავებული შეხედულება გქონდეს. Ეს არ არის რა თქმა უნდა ჩვენთვის საინტერესო ან რამენაირად სასურველი პროცესი, რომელშიც ახლა ვიმყოფებით. Უბრალოდ შეუძლებელი ეს ნაწილი ამბობს რომ ყოფითი პრობლემების გადასაფარა და სოციალური თემატიკის გადასაფარა მართული გუნდი იყენებს Mă gândesc că pirichita care te-a pus opoziția, imitom rom socialul, istoriul rom, da, economicul, parametrele, bistual, se zresit, s-a cartulus, a cuștam veci, da, uite, armate vebi. Hoda pe stau, rom, da, nebot, mă merg, spune, rom, mačor, is politicul, mi zne bi dangam diner, ce antuiz gasile bi tu promovie bianie, sau bari, mačor, is ai trans, ai cabel tanda ca și rebit. Da, buhare, ce helmut, ce document tanda ca și rebit. Zanin, ce tatru, da, ce da, uite, le bătut, da, chitot, arestovici, spolugan, schate, baze. Mă îndrept cu un smac urabil sau kitchok. Ucrainis prezident s-a administrat să aromat ganila strami sa ambopsrom, sa kashuli nel nelak odeba, sa kartul oshelu suplebaki prorusul kursat arep, citata isini arpikrobenan tavistav spikri sa shuli basarat zleven sa kashuli tu ciha și dai opeba. Hoilait cu stromis mokles, și da politicuri brzolis zlieri factori gahta, provocație bismas obriviare ulobis revoluție este ase șemdek. Chatulit tundat ase arico sa arceunem zei tamașep sa kmao didrols. Cândeba kitchok, visie și niet mat. Ambos Aristovici. Როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს განცხადება? Miciș, sfatul și comentariul este ghiat, dacă te vede, este dam sahurebuli pasuhismic, am aseti comentariul, bispisim, mi-am rog, escați arigam orceul, sunt suhalut, rabat să este alucirea de orc, am ars tu corectul, ligan schade, e bici, apertul ăsta nu merge. Sfatul și rodiset prorusul, bă, sahsenem, sa amastinat, rodiset sagareu, sa cmete sa ministrul, si ucrainis. Ca a cate gan schade, bă, imastin dacă o și de bitrum, sahartul ăsta nu merge, harda cerea ăsta nu merge, și matkit, cu nici nebi arabt. Da, cam odișnuim de oficialuri pirii ucrainii, este șase mamise, tacă te psase, din anschadeu, se s-a arirat cum unde, disonansul din anschadeu, da, imitom ați mi uge, mașii rode se atamaste na goșire, jurnalist, nu chitho, da, mi s-o rom, e zum jobesia, ucrainii, sagare, o sacmete sa ministru, e sa ubros, am temeste na goșire, da, arestovic, podoleax, Danilov, stovi, da, se epsto. Ahlara, ce e, bă, tu nu sa ca șuli, sa kit hișe, pa se bă, sa ca cigi, e șeț, tomas, tango, sa cum mi-o brau, mi-o ați eramas, pa la prstit, cos, șeț, le bă, verer, cova, ceahe, duliar, ari sa kmeși, tu nu da, detale, bi-o bispisut, snobia, magram, pacti izgahlaut, pacti izgahlaut, rom. Dres, sam cuharut, ucrainii, scheli, supleba și arian. Mobilizebuli ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ღიად და დაუფარავად გამოხატავენ სიმპათიებს ნაციონალური მოძრაობის მიმართ. Მათ აქვთ სამწუხარო ამოცანა, რომ საქართველოში ეს ხელისუფლება არ იყოს, არამედ იყოს ხელისუფლება, რომელიც მათთვის მოიაზრება, როგორც ასე ვთქვათ, შესაძლო პარტნიორი ამ შემთხვევაში, იგივე საომარ მოქმედებებში. Როგორც ჩანს, საომარ მოქმედებებში. Ამას გულისხმობ, იმიტომ რომ ეს არ იყო წამოცდენა უბრალო, რომელიც მაგალითად დანილოს წამოცდა. Ისინი ასეთ გათვლებს შეიძლება აყალიბებდნენ, რომ სადღაც მაგალითად საქართველოს თუკი წამოიწყებს ომს, შეიძლება ეს აღმოჩნდეს რაღაცა შვების მომგვრელი უკრაინისტვის. Მე ასე არ ვფიქრობ. Არც ერთი გამოთვლით ეს ლოგიკური არ იქნება. Უბრალოდ მერწმუნეთ, რომ გამორიცხული ამან შვება მისცეს უკრაინას. Მაგრამ იქ თუ ასეთი განცდა არსებობს, ეს სამწუხარო რეალობაა. Საქართველოსთვის ეს შეიძლება აღმოჩნდეს კატასტროფა. Ucrainistul a iotisodenat sulebas vermoitan smertsmulet. Ar fi clar că concretul subiect, concretul actor, poziția de a era ucrainis helisuplebis. Kim, magram rodes, ați har helisuplebis și de tahar în tribuna de sadas, tahar de saubro, picrasa cu ruelia rom, mundiri romul sa țarmuadgen, da helisupleba romul sa țarmuadgen, misi pascu în gebluba de poziție, sunt da condes, catavise buli, es pune brevia rom, es omis drosat asiem și dobia nobis drosat asia, da male usurep ucraina, si se duc cu mare oba și hopnas, rodes, sa cadre si pascu în gața mișe sa zlebluba de upleba guecneba. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო მიხეილ, უღრმეს მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი. Მიხეილ სარჯულაძე, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, პასუხობდა აქტუალური შაბათის შეკითხვებს.